ეს ყედავთაბა თქვენ უნდა ამიხსენოთ ახლა აქ. ოჯახი. ოჯახი, მაგრამ რაღაცა ისეთი ოჯახია დღეს, რომ იშვიათობაა ესეთი ოჯახები. ჰა? რა არის? პაპა, ბებო. ეს ახალგაზრდა ოჯახი, წყვილი და მათი შვილები. ახლა ნახეთ რა ხდება. მოდი, ეს საშლელი არ მოიტანე, მიდი უცბად საშლელიც მოიტანე. წარმოიდგინეთ, რომ არის აქ პაპა, мама და მე შვილი. შვილი. დღეს სამწუხაროდ ესეთი ოჯახები, სადაც სამი თაობა ცხოვრობს, იშვიათობა გახდა. სოფელში იმდენად არა, მაგრამ ქალაქში მითუმეტეს. რატო რამ გამოიწვია ეს იშვიათობა, იცით? ახალგაზრდების სისუსტე. რო ცოლი მოიყვანა და არიქაც ალკე უნდა ცხოვრება, გოგოსაც ალკე უნდა, ბიჭსაც ალკე უნდა, ერთად უკვე ვეღარ იგდებიან და ალკე უნდა იყვნენ. სინამდვილეში აი ესეთი ოჯახი, სადაც სამი თაობა ცხოვრობს და ზოგ ოჯახში ოთხი თაობა ცხოვრობს, ანუ ოთხი თაობა რა, აი ეს ბავშვები რო დაიზდებიან და დაოჯახდებიან, მათაც რო შვილები ეყოლებათ, ანუ დიდი ბებო და პაპაც რო ცხოვრობენ ოჯახში, ესეთი ოჯახი არის ბედნიერება. მაგრამ დღეს სამწუხაროდ ძალიან იშვიათობაა და რა ხდება ახლა მათ? დაუშვათ, მე თუ მინდა, აი დაუშვათ, მე მამა ვარ, მე თუ მინდა რომ ჩემ შვილს ვასწავლო, აი შვილო ასე მოიქეცი, შობეს ესე უნასცე პატივი, ისე უნასცე, ეგ იცი რა ზგავს, რომ ბავშვს ვასწავლო ცურვა, სადაც არც ბასეინი არ არის და არც წყალი არ არის. შვილო, აი ესე უნდა გააკეთო, ესე გააკეთო რაღაცეები და აი ესე გამოაცურო, არ ჩაიძირები. სადაც რომ ეროჯახშიც აი პაპა არ ცხოვრობს. მაგრამ სადაც აი სამითაობა ცხოვრობს, мама როგორც მოექცევა თავის მამას, ანუ ამ ბავშვის პაპას, როგორც მოექცევა, ამითი ასწავლის, რომ შვილო, აი ესე უნდა, ესე უნდა მშობლის პატივისცემა, გესმით? ამას აღარ უნდა ბასეინი და წყალი. აქ უკვე ბასეინიც არის, წყალიც არის. პრაქტიკულად თაჩვენებს, აი ესე უნდა მშობლის პატივისცემა, გესმით? და თუ мама არ ცემს პაპას პატივს, არც შვილი არ ცემს ამ შემთხვევაში პატივს. და ეხა ერთი ეს თელი ის უნდა გავაცოცხლოთ. ნახეთ რა ხდება. აი პაპა. ნახეთ? ეს არის პაპა. ამ კაცმა ახალგაზრდობაში ააშენა ეს სახლი. ნახეთ? სახლია ეს. იცხოვრა, ცოლი მოიყვანა. შვილი ყავს. აი შვილი. მერე ამ შვილმა ცოლი მოიყვანა, იმასაც შვილი ყავს. ეხა დაბერდა ეს კაცი და თურმე არგენტინაში თუ რომელიღაც სამხრეთ ამერიკულ ქვეყანაში ასეთი ტრადიცია ყოფილა, ესეთი რა ცნობილია, მოკლედ ეს ტრადიცია ასე გამიგია. პაპა რო დაბერდება, სახლი ააშენა თუ რა ააშენა არა ინტერესებს, დასვენ ურიკაზე, წაიყვანენ, ნახე რა ხელა გზავთ გასავლელი, წაიყვანენ მაღალმთაზე, აიყვანენ და იქ დატოვებენ. ეს შორი გზა სპეციალურად დავხატე, იმიტომ რომ ახლა წარმოედგინე, სანამ ეს ბოთე, აი ეს ამას მეტი არაფერი არ შეიძლება, სანამ ეს აი ამ ხელა გზას გაივლის, ბიჭო, ცოტა ხო უნდა დაფიქრდეს, არა? სად მიყავ мама, სად მიყავ? უნდა წახვიდე და აი ქთაში დატო. ანუ მომაკვდავიროა, წაიყვანენ, დატოვებენ და თვითონ მოდიან უკან. ამ ხელა გზა უნდა გაიაროს და არ ფიქროს, რე, რას ვაკეთებ? გესმით? იქნებ მეშლება რაღაცა, რე, ჩადივარ, აი შუაგზაში ხო უნდა სადღაც დაფიქრდეს. ანჯერ როგორ წამოიყვანა, მაგრამ სადღაც ხო უნდა დაფიქრდეს. აი ესეთი გზელია ჩვენი ცხოვრების გზა, ესე იგი, რომელშიც ჩვენ არ ფიქრობთ, რომ შობეს როგორ ვექცევ. მე მაგალითად აი ჩემ თავზე რო გითხრათ, ახლა არ ტრაბახობ, მაგრამ შობლის მიმართ უპატივცემულოდ არასოდეს არ ყოფილვარ. აი რაღაცა არ ქონია არასოდეს თუდი ურთიერთობა, მადლობა ღმერთს. მაგრამ ივანე რო დაიბადა, ივანე რო ცოტა წამოიზარდა, ანუ მე რო მივხვდი, რომ
ესე იგი, რა მეწინებოდა ივანესგან, მაშინ უფრო მივხვდი მე როგორი ურთიერთობა უნდა მქონოდა ჩემშობელთან. აი მაშინ კიდე უფრო კარგად მივხვდი. ხო და ამ კაცს ახლა შვილი შეეძინა და მაინც ნახე რა გააკეთა. აი ეს პაპა, რომელმაც მთელი ოჯახი ააყვავა, იწვალა. დასვეს ურიკაზე და გაუდგნენ გზას. აი მოკიდა, თავი შვილსაც მოკიდა ხელი. წაიყვან, ავიდნენ აი მაღალ მთაზე. და დატოვეს მამა, ურიკაც იქ დატოვეს, პაპის მოხუცი კაცის დატოვეს და უკან გაარხეინათ მოდიან უკან. და ნახეთ ეს პატარა ბავში, როგორი კარგია. მამიო, გონიერი ბავშვი ჩანს ისე ხოლმე. გასაუბრებ. მამიო, წავიღოთ ორიკა სახშიო. გიო, რატო ეუბნება ორიკა წავიღოთო, ჰა? ანა, რატო ეუბნება? ხო, მერე მეც ხო, ან ბავშვმა რა ისწავლა ამით? ესე იგი, როგორც შენ წაიყვანე მამაშენიო, მეც ხო უნდა წამოგიყვანო ეგრე და წავიღოთ ეგო გამოგვადგებაო. გესმით? ანუ აქ ურიკაზე და იმაზე კი არ არის ლაპარაკი. მე როგორც ვექცევი ჩემ შობელს, ჩემი შვილი ამას ხედავს და მე ისიც ასე მექცევა მე. მე თუ ყოველთვის პატივს ვცემ მამას, დედას, ბავშვის პატივს ვცემს მე და თავის დედასაც. და მე თუ ამას არ ვაკეთებ, მარტო სიტყვებით ვეუბნები. ეხლა წარმოიდგინეთ, ეხლა ეს პაპა და ურიკა დატოვეს ამათ, ეს კაცი და ბავშვი მოდიან უკან და მამა ეუბნება შვილს. შვილო, აი შენ შობეს უნდა დაუჯერო პატივისცე ასე. უილი არ არის. აი გარი აბსურდი. ხო, როუჭ გასო ახალი ტაჩკა. ურიკა. მოკლე. მიხდით ხო შინაარსი რაც არის ამის. ხო, მარტი იმისა ხედრი. სხვათა შორის აი სერგო პაპა გარდაცვალების პირას იყო. შენი დათო და გიგარო არიან სტიქაროსნები, ხო იცით? მაგათი პაპა გარდაცვალების პირას იყო საავადმყოფოშია და ეს რაღაც პატარა ვიდეოს ჩანაწერიც არსებობს. ვეკითხებოდი რაღაცებს, მიყვებოდა თავის ახალგაზრდობაზე, ამაზე, იმაზე და ხალხაშორის მე მალე გარდაიცვა. და ასეთ რამეს მიყვება, რომ სახშიო ქონდაო რაღაცა გოდორი. აი ყურძენს რო კრეფან ხოლმე დიდი კალათასაც გოდორი და გიგა და დათო თურმე ეკითხებიან, რომ ეს გოდორიო რისთვის არისო პაპიო? და ესაო შვილო, რო დავბერდებიო, მამაშენმა უნდა ჩამსვას ამ გოდორში და წამიყვანოს და შორს დამტოვოს სადღაც. მეორე დღე გათენდა და სადღა ეს შენი გოდორი? დაშალეს ამ ბავშვებმა, რომ პაპა არ წაიყვანოს და არ დატოვოს იქო. ნახეთ, აი როგორი სიყვარული ჰქონდათ რა. სერგო პაპა გარდაიცვალა, მაგრამ დარჩა მაგარი ბიჭები, რომელიც თავის მამას არ წაიყვანენ არსად, ესე იგი. ხოდა ეს არის ჩვენი თემაც.